დიანა, არ მოდიხარ ვარჯიშზე? არა გოგოებო, ჩემ გარეშე წადით, დამატებითი გაკვეთილი მაქვს. კარგი წარმატებები, დიანა. კარგი დიანა, რვეული გახსენი, ახლა პატარა ტესტი უნდა დავწეროთ, რომ შენი ცოდნა შევამოწმოთ. მასწავლებელო მაიკ, უნდა გაიგოთ, რომ ჩრდილდერობა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. უცბად დავწერ თქვენ ტესტს და მერე წავალ, ვივარჯიშებ თუ შეიძლება. მასწავლებელი მაიკი აკონტროლებს, დედამისი აკონტროლებს. სმაილ, რამე გააკეთე, ძალიან დამჯერ გოგონად გადაიქცა. რა გავაკეთო, დიანას დედის წინააღმდეგ ვერ წავალ. დიანა დამწვლელი გოგონა, ეს საშინელებაა. ხო, დიანას გამოვწუხ ვარ, მასთან ერთად ღამე ვეღარ ვივლით ხოლმე. რას ნიშნავს არ გავისერინებთ? დიანას გამო მე სახლში არ დავრჩები. ისე ახლა სად არის დიანა? სმაილ, არ მომისმინე? მასწავლებელ მაიკთან დარჩა, მეცადინეობს, დამატებითი გაკვეთილი აქვს ერთი. გოგოებო, უნდა ვივარჯიშოთ. ეგეთი სახეებით რატომ მიყურებთ? დიანა, შენ გამო სახლში არ დავრჩებით, გამორიცხული.